ქართული პროდუქტების პოპულარიზაცია, კრეატიული და განვითარებაზე ორიენტირებული პროექტები და საერთაშორისო ასპარეზი მესტიაში განხორციელებული ინვესტიციისთვის. Როგორია სასტუმრო ფალიანი და სასტუმროს დამფუძნებლის მიზნების ეტაპები? ეკა გველესიანი ნარატივით, ეკა მოგესალმებით. Უღმესი მადლობა მოგზაურობისთვის და ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. Დღეს პირველად ხართ ქალების ნარატივში და ვიმედოვნებ, რომ ძალიან ბევრი გამარჯვება გვექნება ერთად განსახილველი სწორედ ქალების ნარატივში. Როგორ გრძნობთ თავს ჩვენთან? Კარგად, მადლობა, გვანცა მოგესალმებით. Дид მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. Თქვენ დიდი მადლობა იმ საქმიანობისთვის, რომლითაც მოხვედით დღეს ჩვენთან. Როდის გადაწყვეტთ სტუმარ მასპინძლობის სფეროში გადანაცვლება საკმაოდ ისეთი დატვირთული სამუშაო გრაფიკის შემდეგ, საჯარო სამსახურის შემდეგ? Ბავშვობიდან დაიწყო ოცნებით, რომ ქონოდა ჩემი სასტუმრო, იმიტომ რომ პირველად რომ მოვხვდი სასტუმროში ძალიან პატარა ასაკში, აღმოვაჩინე ეს რაღაც ჯადოსნური ჩემთვის სამყარო და ესე გადავწყვიტე, რომ აუცილებლად მექნებოდა ჩემი სასტუმრო. ბავშვობიდან იყო მიზანი, რომ უნდა ქონოდა სასტუმრო. Უფრო ოცნება იყო და შემდეგ როგორც ხდება ხოლმე, რომ ვიზდებით რაღაც ჩარჩოებში ვექცევით, გავიაზრე, რომ მხოლოდ სურვილით სასტუმროს ვერ ავაშენებ, ჭირდება ამას უამრავი რესურსი, რომელიც სამწუხაროდ არ გამაჩნდა და მოკლედ თანდათან ეს ოცნება გახდა ძალიან აბსტრაქტული, ესე გადავდე დროში, შემდეგ გავემგზავრე უცხოეთში სასწავლებლად, ჩამოვედი, საერთოდ სხვა სფეროში დავიწყე მუშაობა, საჯარო სამსახურში, როგორც ახსენეთ. Და ალბათ ასეც გავაგრძელებდი, რომ არა ესეთი შემთხვევა მოკლედ ავად გავხდი, მოვხდი ექიმთან, სამწუხაროდ ძალიან არაკომპეტენტურთან, რომელმაც დამისვა ძალიან მძიმე დაავადების დიაგნოზი მხოლოდ სიმპტომებზე დაყრდნობით. Ესეთი სისტემური, განუკურნებელი და ფაქტიურად ესე თვალცრემლიანმა მითხრა, რომ რა უსამართლობაა, რომ მას ახალგაზრდა ასაკში და სულ რაღაცა 3-4 წელიწადი. აი ასე პირდაპირ კონსულტაციაზე მისულს პირდაპირ ასე კითხვით, აი ესეთი არაკომპეტენტური აზრი და ნუ კიდევ კარგი ასევე რაულად არის სამწუხაროდ. Ასევე დააყოლა კიდევ კარგი, რომ შემეცვლა ნუ რაღაც ანალიზის გაკეთება, რომ გამეგო რა სტადიაზე იყო ეს დაავადება. Რა თქმა უნდა, წავედი ამ ანალიზის გასაკეთებლად, უბრალოდ იმდენად იშვიათ დაავადება იყო, რომ ჩვენთან მაშინ არ კეთდებოდა ეს ანალიზი და მასალის გაგზავნა მომიწია გერმანიაში და შემდეგ სამი კვირა ლოდინი. Და ამ სამი კვირის განმავლობაში მოხდა ყველაფერი. Ну, დიაგნოზით ვცხოვრობდი ეს სამი კვირა და ამ დროს ამომიტივტივდა ეს ჩემი ბავშვობის ოცნება და რაღაცნაირი სინანულის გრძნობა, რომ აი ვეღარ მოვასწრებ. Вегар მოასწრებ ხო? საინტერესო ამბიშთხრობა. Შემდეგ სამი კვირის თავზე, როდესაც ჩამოვიდა უარყოფითი პასუხი, მივხვდი, რომ მომეცა მეორე შანსი. Და კი საშინელი გამოცდილება იყო ნამდვილად, მაგრამ ამან ყველაფერი შეცვალა და მიმახვედრა, რომ თუ რაღაცის მიღწევა გვინდა, ეს უნდა გავაკეთოთ დღეს ახლა, იმიტომ რომ შეიძლება ხვალ 2 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ არ მოხდეს. Და ასე მოკეთ მთლიანად გადავერთე ჩემი სასტუმროს პროექტზე. Შევიმუშავე ბიზნეს გეგმა, ნუ მარტივი არ იყო. Შევიმუშავე ბიზნეს გეგმა, მიმართე ბანკებს, რომ უფრო დიდი мотиваციით იმ სამი კვირის შემდეგ. რა თქმა უნდა, კი ბატონო, ნუ პირველ ეტაპზე არასერიოზულად მიმიღეს, იმიტომ რომ უცებ საჯარო სამსახურიდან რაღაც სასტუმროს ბიზნეს გეგმით ესე უარით გამომისტუმრა. საჯარო სამსახურიც არის და საჯარო სამსახურიც. სწორედ სხვა სფეროში ყავით. კი ბატონო. მაგრამ ამას ხელი არ შეუშლია, არ დამეყრია ფარხმალი ძალიან დიდი მართავით გავაგრძელე ალტერნატიული ინვესტიციის მოძიება და მოიწოვე კიდეც. Რა სახის ინვესტიცია დაგჭირდა საწყეში? Კერძო ინვესტორისგან SESPI და მოკლედ ასე ეტაპობრივად ავაშენე შენობა და მეორე უკვე როდესაც შიდა სამუშაოები მქონდა დარჩენილი, ამ დროს კიდევ ერთხელ მივმართე ბანკებს და ამჯერად უკვე სერიოზულად აღმოჩნდა დამატებით SESPI რა დამესრულებინა. Რამდენ ხანში დაასრულოთ ეს ჩანაფიქრი პროექტი? Ну, ჯამში მშენებლობას მომენტომე 4 წელი უბრალოდ მე პანდემიის გამო გახსნა, გადაგვედო და ეხა იანვარში გავიხსენით, მაგრამ გავიხსენით რაც თავარია. ფიქსეულად გაიხსენით და შედეგიანად. კი ბატონო. მომხმარებელი უკვე აქტიურია? კი ბატონო, აქტიურია მომხმარებელიც, როგორც სასტუმროში, ასევე რესტორანში. Ну, ორი სიტყვით ვიტყვი ალბათ ჩემ სასტუმროზე. ეს არის 18 ნომრიანი სასტუმრო, ისეთი განსხვავებული დიზაინით. კადრებიც გადის ახლა ჩვენ სათერში და ძალიან სასიამოვნოა. მესტიაში ისეთ ადგილას, საიდანაც ჩანს ყველა კოშკი, ეს მხოლოდ ჩვენთან არის ასე.
Эсарис из нишури мимертулебам, холод от куинганчанс, валакошки, без тебя. Чуваньи со стороны. Чуваньи со стороны. Табело добит, кадрепс, туара да, уцелот кестум ребит. И кело добит, сестумлеш. Я мау набит кимас. Эй, кацалием нишноловане. Тхутмет, тексмет июнис, Вашингтонши, камкас регионал форумзе, сестумро палиемис презентация гаймерта. Да, як рогор мухта, ткуэни сестумро ам форумзе. Расем сахуреба зогадат тават камкас форуми, да рато мари сестим нишноловане. Кивета на камкас форуми, орета стотхметит слидан, имертеба овел целс, сам хред каукасиста Централур Азиис регионис кухнепши. Да, мазе Митсоула Бюартхолме, Рамсфелдис стипендиант эби, да, асеве Схвадасхвадаргис эксперт эби, Ромлебиц, Иртат Канухила Утхолме, регион Шимим Динаре актуалур мауленепс, Камуцовепс, Матангам Клавепис Ксепс, асеве Танам Шромлобис Сакитхепс. Да, цел смоглет пирвелат из форуми чатарда Вашингтонши. Именно там пандемит камуцоули орцулиани чавартнис гамо организаторебма гадацкутас ро упро грандиозули копилико. Да, цел пирвелат викави мицоули арам холд рогорц монацили, арамед рогорц спикери, антрепренершипис панелзе, тирамед армеобис панелзе. Есть цели нишнулования. Садац рогорц чеми састумру царваткине, асаве чуани куэгни шасахаписа упреда, шевицаде, чемицоули, шемитана популяризация. Мы ходим в Абдзалия, нишнулова мимертулебс, акетет, ткоин сакмеши, ара ерти нишнулова проекты, акетебе, танец кризис менеджменти, каптелен гаргат, гаумуша, пули, тахан-дахан, дагаптхолме, танец барьеры, вино, котчас, ахлат салин марти, отгадалахет, ерти барьеры, да, Абдзалия сама. Рогу рамхнебс, акутар тавс, да гундис, цевробс, родился царис кризисули, моменты, вид, хоребаши. Ткоин ахсенет, Абдзалия, нишнулова не амбави, румил мац мукцет, кидео промети, толсацири, да, варкмеб диасе, да, мотивация, имисти сром. Шесть лет, Марти, вот проблема без кадала хода, и бизнес мистер Оромалит, чана пик шиарис. Мы уходили от имени самого шесть лет, кушин, волопери, дастроле, були, кегонос. Хвала, хали, шесть лет, баба, кецлева. Тресу, кое, из кардам, тахи моменти, Оромалит, гаму и мушаю, цакутар, тавши, рац, менеджер, из тусис, хам, тонел, бирис, туса, уцеле, белия. Рогу рамхнев, цакутар, гундис, цаурис, да, рогу рикцевит, тават, вот и сет, кризис, ули, витаре, бачин, деба. Первый рикши химилит, именно там химил саксалиенти тизаларом, чуен сукет выкрутнат тавида, каршемам копепсат шеукнат позитиуриканс коба. Та шемдег, ну ситуация с гаачния, маграм хандахан мам касхолме магали теби, а им злири адамиане бис ромлебит чем твис ариан самагали то. Винерис чем твис самагали то. Тундат чеми диди бебия, хоб соплю масштаби таро прогат. Фитрат масштаби фитрат маши. И ватана ромлмат шеи нарчуна местияши с сахли данакве теби ромлебит трес чем сакутребашкад мовид. И мы с Харджером залием тицеттамит град, урпеват, ахалгаздасак штаг приудада, мы углис на тисаоби, мы уцотебнером, тупили штабру на були года, да, это обина, матвис, мы углис ган, нам подробит на були конеба. Маграм Амадамьянма, и мы с Харджером, сасука, чевиц ройбас и танда, а если цлиерат, каузлова. Ибис залием гавхард хасеч. Როგორც ჩანს. И вот оно. Мы сейчас опекроп, мы обновляем хшират, да, а себе мы обновляем бабу Аскавар, Ромалмац, мы им кодробит, чем так мы гадам омца, с места из Сахли, садац. Фантастиури микси. Ромалис трес сакмеши кехмареба. Албат, талиян мехмареба, арам холот эс твисебе бирац, мы им кодробит гадам омца, арамет айс цулилиц, чем с ахзрташи, рац, ткот бабу ам шейтана, да, баушопитан, минергау даром, арастро сарунда тавухаро, тави устамартлобас, ром ковол твис, унда ави маглох, ма рац сарунда эс меяр мехебодес, имитом ром, хвал шейцлеба мече мехос. Да, тулиром, эс цалиян нюшнеловани, года... Эс цалиян нюшнеловани принципия. Нам ты вот это, кое-не есть принципе, у кого шире, да, вот кое-не сердце сам шоу ахцели лобас, а вот кое-не пирулады профессиули арчевани. Бизнес администрировал его, пирулады профессиули арчевани, шем так сайта шорисо менеджменти, сапрангетчу саулобди, там я сакартула шоу чамоведи, агмовчинди, саджаро замсахурши. Рогор. Када ми бирес? Тоа е абсолютно одгасхове були сперва, ке. Пиролди професионални арчевани изгнат, тхевендели сам шоварија изгнат, ганасхове були да, сапрангачи ми ге були гантле, писка нац.
Кибет он обрат, если кое ровнули шраби сабчо сапарачи, садат синдрос мушал дабода, ровнули усабтхоби стратегия. Там и тхресром ам стратегии с шем мушал башим, и выкапти монацилоба, срат с цалием нишналовани ариста. Схати. Амазе, а сутквот уари вертхуи. Мирит монацилоба. Кибет он, но экономикул усабтхоби с нацилши. Кибетлоба. Сирет сулили шевитан. Аропрс. Хедат кидев сакутартав сам спероч. Ара вегар. Макрам, когда мы тут сидели, кого кетет, разница саболот ми вахтзат. Сейчас мы поняли, что вообще не было бы смиртуле, потому что ленги квартет кандидат, который профессионал смиртуле, мы идем да убрунде. А мы так амка сейчас мы идем да убрунде. Нам денет шли, что сейчас было бы сука саму мало, тут кое не бизнес истуиста зокадат. Сакартош регионе бис, а кое бистуиста популяризация истуиста. Та пирет турак идет пору мы пшмоне цело бис мирабас. Кирад к нам дала пиреп, да, нам тут шли сам шесть лет было бы всеми там рам холод со стумрос мартвара риск, как саке берем цире бизнеси варта вот квад рагат, мы це мулу бишет сларше будет ли адгилзе, макрам рагат монет или оба тунда цимашером адгило приви адамиан обитала сак мота, мы ти визрунот темис кетил тре обазе тунда цисрам родесат кадат вот или басу кад продуктивиз Кашевицинат, овол ты супират, а саба сувани чап, та от кило привимет армискан продукты шедзе нас ромами, тарт квари цахали себе да мотивация и космат тусром, ар таит салос суанетис цире соплеби. А хеп тамас? Арен мотивировал? Ну, чуен стилопт максимал. Цире масштабит раса чахет. Флиром, а се ту миудге бакуэла, амас ауцилеплот мова хехепт. А мы скажем, да, так мы будем просто тут мети от килобривы кадры, матчорис менеджеру позиции обзать, мы там рам целиан малева, мы ухтирам ту куиндаром из аутентури каре мошек на тромелиц реалурат визитор сизитал, что энтан он дай кос от килобривы, мы там рам верцерти целиан гамут стили тут пилистан запанели кадры, а мы сверм уахерхепс, каус саутсари гунди, палианис гунди. Ромлепсат, а из рулят выиграть новое титулимат, ганичем ты сарис талиан зурпастам нишналовани, кому попчуен састом рос менеджер с Марием Палианс, ромлепсат саукстандак олили лидерулит висебеби, да, а себе чуен шеф с Натья Гулетанс, ромлепсат Маргалити Агмовачинет, суанетисм тепши, ромлепсат саукстандак олили суанури самзареулос цодна, да, прангул самзареулоши гамот стилеба, да, и сет кенцепск нисро, албат рамтеним цэлши, Мишлен из Варсклоза, че куцлеру претензия камо. Эй, Сарис, да, але були пироба, хлауко, но мосец ме мови китха, кале бис на ретеши, я уцелеба. Кива, там, Мишлен из Варсклоза, мови китха. Сам за реолог, анса кутра були нацели, ястер тама за миде, да урод гэбис кама хуйлеба, им тэлом, хвайла туристу истуис, да арам хол туристу истуис, атко, да не бис мери стумри истуис, сам за реолог, анса кутра були роли аус. Тут и сац, атко, да гантур тозе ориентире були. Ра нишак, стара таям, кутхе бис михедуит сам за реолог, сатви себас, да ариан туара туриста би да интересе були бі, що там мімартула бі, що мат кілобрюю керце бі даге мауна. Рад кмаунда цирі тадат, чуен тан чама сулі туриста бі, аріан суанурі самзаре улот та інтересе були, тумца і ка чейц лебаро, цо тати патара фюжені гана хорці ело да, уткват. Міксі. Хо, цо тати рага ца амагло, асе уткват. Тумца чуен самзаре улошим холод суанурі керце бі арарі, сім тар чуені ресторані арарі, скан кутнелім холод туриста бі стуіс, ад кілобрюю бі стуіса, Сарис кахта уко ертерти сакварели шекреби садкили. Та шеста бамиста тез кави туалистинет керце бишерче висас ромат кило привеб срат спала за мета тукварти скерце бит квакс там это були менюши рад черба туристы в тусари космайт там это первый арчевани мести аж бургеры сам пицци стач палат ха аромит там это смакрам от кило привебше халиенши кутеба залиен гембриели бургеры та пицца ха и вот он колош пошли от кило привебе амас амбопенро нам тулат чвен там колоса гембриели. Камерчевули кэрци ромелия, палия не сам саре улыш. Купдари рад кмаунта. Тава ты цит купдарис мам сады? Эртобит процессы пши.
ვუყურებ ხოლმე. Ჩვენ შეფი სამზარეულოში არ გვიშვებს. გასაგებია, თუმცა თუ ტრენინგი დაგჭირდება, ალბათ რაღაც საიდუმლოებს. Კი, თქვენთვის გაბნაკლის გააკეთებს. ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს თუ შესრულდა ის მიზანი, რომელიც ჩანაფიქრში იყო ბავშვებიდან სასტუმროს სარეალში და რა არის სამომავლო გეგმა, რომელიც გინდათ განახორციელოთ უახლოეს მომავალში? Კი ბატონო, ვთვლი რომ შესრულდა, თუმცა ასევე ვთვლი რომ გვაქვს პოტენციალი, რომ კიდევ უფრო მეტს მივახციოთ. Შეგვიძლია უკვე ვიფიქროთ გაფართოებაზეც, მით უმეტეს, როდესაც ესეთი გუნდი მყავს, ყველაფერი შეგვიძლია. Стадия. Да, ძალიან მოხარული ვიქნები თუ შევძლებთ მალევე ამ ჩვენი გეგმების განხორციელებას და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ჩვენი პატარა აგური დავდოთ ქვეყნის მშენებლობის საქმეში და ასე მგონია, რომ ევროპისკენ, ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზეც უფრო სწრაფად წავალთ, თუ ყველა ჩვენს პატარა წვრილს შევიტან. Აბსოლუტურად გეთანხმებით. Ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი გაცნობა ჩვენთვის ეგა. Да, вимедовнеб, რომ ძალიან ხშირად შევხვდებით ერთმანეთს. Სასტუმრო ფალიანის სახელწოდებაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. Საიდან მოდის სახელი? ფალიანი არის ბაბუაჩემის და ასევე დედაჩემის გვარი. Да, რადგან ბაბუა მე და ამიტომ მე მკვიდრეობით მესტიაში სახლიდან აკვეთი, მინდოდა რომ მისთვის ასე ვთქვათ, მადლობა გადამეხადა და ერთგვარი პატივი მიმეგო მისი ხსოვნისთვის. ძალიან კარგად ჩხერს კიდეც. Да, უხდება სასტუმროს. Деталებში ჩართული იყავით, აი ახლა ძალიან ბევრ დეტალს უყურებ, რომელიც ნამდვილად სკრუპულოზად არის შესრულებული. იყავით ამ შენებლობის პროცესში ჩართული. Აი წვრილ მანამდე მაქსიმალურად შერჩევაში, თვითონ შენებლობის პროცესშიც, აი არმატურიდან და წე ყველაფერში ვიყავი ჩართული ბოლომდე. სამომავლოდ რას ველოდებით? დაფართოება იქნება. მეორე სასტუმროს, კი ბატონო, დაგაკონტროლებული ვიყავი. დავადებში სამი ხუთი წელი რომ მომცეთ თუ შეიძლება. მე მოგცემთ, მაგრამ ამ სამ ხუთ წელიწადში არაერთხელ შევხვდებით და გავერთიანდებით ქალების ნარატივში აუცილებლად და მოვიკითხავ სხვადასხვა გამარჯვებას, არამხოლოდ ფალიანის არეალში, არამედ თქვენს პირად ძალიან სწორ და მნიშვნელოვან გზაზე, რომელიც აირჩიეთ. მადლობა მობრძანებისთვის. თქვენ მადლობა კიდევ. გაცნობისთვის და ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. ეკა გველესიანი სასტუმრო ფალიანის დამფუძნებელი ერთ-ერთი რეგალიით. სასტუმროს დამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი.